ახალი წლის ათვლა დაიწყო. საქართველო თხის წელიწადს ფოიერვერკებით და გალა-კონცერტებით შეხვდა. 2014 წლის ბოლო წამები მოსახლეობამ ღია ცის ქვეშ ერთად აითვალა. თბილისში საზეიმო განწყობა ყველაზე მეტად რიყეზე იგრძნობოდა, სადაც მოსახლეობის განწყობაზე ქართულმა და უცხოელმა შემსრულებლებმა ისრულეს. კონცერტი თბილისის ბიგ ბენდთან ერთად 10 საათზე დაიწყო და პაროვტელარი ღამის 2 საათამდე გაგრძელდა. Азербайджана. ჩვენ აზერბაიჯანიდან ვართ. თქვენთან ერთად ხვდებით ახალ 2015 წელს. ძალიან კარგი კონცერტია, ყველაფერი მოგვწონს. გილოცავთ ყველას. Поздравляем вас. ძალიან მიყვარს ახალი წელი და მიხარია, რომ ესეთი კარგი კონცერტი გამოგვივლიდა ამ ახალ წელს. ყოფილიყოს წელი, როცა არავის დაჭირდება სოციალური მხარდაჭერა და ჯანდაცვა. ყოფილიყოს ისეთი წელი, როცა თითოეული მოქალაქე იქნება უფრო მეტად უზრუნველყოფილი.